როგორც გაირკვა, ჩემი ვარაუდი გამართლდა. ალბათ რაღაც ზომები უნდა იქნას მიღებული მსგავსი ფაქტების თავიდან ასაცილებლად. დაუბრუნდით კვლავ საქართველოს. სასწრაფო დახმარება 113-ის თანამშრომლებს შორის საჭადრაკო ტურნირი ჩატარდა. თბილისის მერიის სამაშველო სამსახურის ინიციატივით გამართულ რიგით პირველ შეჯიბრებაში 14 მონაწილე გამოვიდა. ასპარეზობა შვეიცარიული სისტემით 7 ტურად გაიმართა. ორგანიზატორთა სურვილია, რომ საჭადრაკო პირველობა სამაშველო სამსახურების თანამშრომლებს შორის ამიერიდან ტრადიციული და კიდევ უფრო მასშტაბური გახდეს. დღეს სტარდება საჭადრაკო ტურნირი თბილისის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ექიმებისთვის. ეს პირველი არ არის, სხვა სპორტ სახეობებშიც იყო, ფეხბურთში ყოფილა აქამდე ტურნირი და რა ვიცი, ჭადრაკში პირველია და იმედი გვაქვს, რომ ძალიან კარგი რაღაცაა და მომავალშიც გაგრძელდება მსგავსი ღონისძიებები. ჩვენ ცენტრში ჩატარდა გამოკითხვა თანამშრომლებისა, რომელთაც ისურვეს, რომ თქვათ, მათი შრომის ახალისების მიზნით კარგი იქნებოდა ჩაგვიტარებინა ასეთი ჩემპიონატი. იმ დატვირთული რეჟიმის პირობებში, რაც ზოგადად სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრს გააჩნია და განსაკუთრებით ამ ბოლო თვეების განმავლობაში, ეს იქნება მათთვის კარგი სტიმული.